მოგესალმებით, გავედით პირდაპირ ეთერში. ტრადიციულად დაახლოებით 2 წუთი დაველოდოთ ჩვენს მაყურებელს და შემდგომ გაგაცნობთ დღევანდელ თემას. შეგვიძლია დავიწყოთ უკვე, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მე ვარ თათია მჭედლიშვილი, ნეიროფსიქოლოგი და დღეს მე ვიქნები წამყვანის როლში. ჩვენი დღევანდელი სტუმარია კეთლინ დირი, რეაბილიტაციური ფსიქოლოგიის დოქტორი, მშობლის კიბრის მაყურებელი უკვე კარგად იცნობს ქალბატონ კეთლინს, რადგან ხშირად არის ჩვენი პირდაპირი ჩართვის სტუმარი. ტრადიციულად ჩვენს საუბარს ჟესტურ ენაზე თარგმნის ლეკუნა ჯაფუშვილი და დღევანდელ ლაივს ქართულად თარგმნის თამთა საამიშვილი ფსიქოლოგი. და შეგვიძლია დავიწყოთ უკვე საუბარი. დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ძალიან საინტერესო თემაზე, როგორიც არის ფსიქოლოგიური მედეგობა. და მე მინდა უკვე მივმართო ჩვენს სტუმარს და დავუსვა პირველი შეკითხვა, თუ ზოგადად რას გულისხმობს მედეგობა და ასე ვთქვათ, რატომ არის ის მნიშვნელოვანი. Hello dear Kathleen. First of all, thank you very much for being our guest speaker today. And we can start. We are going to talk about a very interesting topic, such as psychological resilience in children with severe and multiple disabilities. Let's start. My first question will be, what's the resilience in general and why it's so important? Hi, Tatia. Thank you for having me back again. I want to talk about resilience, and I think it's an especially important topic right now with what we're facing in the world. So this is a really timely topic for us. I'll pause. მოგესალმებით, ქალბატონ კეთლინი პირველ რიგში მადლობას გვიხდის იმისთვის, რომ მოვიწვიეთ ისევ ამ პლატფორმაზე, თუმცა მეგონი ჩვენ უფრო უნდა გადავუხადოთ მადლობა ამისთვის. რაც შეეხება დღევანდელ თემას, ის აღნიშნავს, რომ ეს თემა რა თქმა უნდა ზოგადად აქტუალურია, მაგრამ განსაკუთრებით ახლა შეიძლება ჩაითვალოს ისეთ როლ და მნიშვნელოვან საკითხად იმის გათვალისწინებით, თუ რა ხდება მსოფლიოში ამჟამად. So resilience in general refers to the ability to recover quickly from difficulties. ესეთი გავრცელებული განსაზღვრების თანახმად, ფსიქოლოგიური მედეგობა წარმოადგენს უკავშირდება იმ უნარს, რომ დაუბრუნდე ძველ მდგომარეობას, გაუმკლავდე ესეთ რთულ სიტუაციაზე, დაუბრუნდე ძველ მდგომარეობას რაიმე რთული სიტუაციის შემდეგ. More specifically, we're talking here about psychological resilience. So that's really the ability to cope with a crisis and either psychologically or emotionally recover and return to your pre-crisis state relatively quickly. ანუ ჩვენ ახლა როგორც თათია შენც აღნიშნა ხო დასაწყისში საუბრობთ ფსიქოლოგიურ მედეგობაზე და ნუ ფსიქოლოგიური მედეგობა ეს არის ფაქტობრივად შეიძლება ესე განსაზღვროთ უნარი რომ გაუმკლავდე კრიზისს მენტალური ან ფსიქიკური ან ემოციური გზით და დაუბრუნდე იმ მდგომარეობას რომელშიც იმყოფებოდი აი ამ კრიზისამდე ან დაუბრუნდე შენთვის ჩვეულ მდგომარეობას და შედარებით სწრაფად. So resilience does not mean that people don't experience stress or have emotional crises. That is part of life. Some people think it means to be tough and you don't show that you have a reaction, but it's actually just the opposite. It's the ability to acknowledge that you have a problem and then be able to put it in context and move on. აქვე ხაზი უნდა გავუსვათ იმას, რომ მედეგობა არ ნიშნავს, არ გულისხმობს იმას, რომ ადამიანი არ განიცდიდეს სტრესს, არ ეხებოდეს და არ
არ კონდეს გამოცდილებაში ეს ფსიქოლოგიური, ემოციური სირთულეები თუ სხვადასხვა კრიზისი, შეიძლება ითქვას, რომ პირიქითაც არის, ხო? ასევე მედეგობა არ ნიშნავს იმას, რომ იყო ესეთ ნახევრად ესეთი ყოველდღიური ტერმინით, რო ვთქვათ, რაღაცა მაგარი, ანუ გაუმკლავდე და თავიდან აირიდო რაღაცა ემოციური სირთულეები, ამის საპირისპიროდ მედეგობა გულისხმობს ზუსტადად იმას, ეს პირდაპირ შეიძლება ვთქვათ, რომ არ არის სიმართლე, ტყუილია, ამის საპირისპიროდ მედეგობა ზუსტადად მოითხოვს იმას, რომ ადამიანმა ეს კრიზისული სიტუაცია აღიქვას, გააცნობიეროს, განიცადოს ეს ემოციური ტკივილი, მაგრამ გაუმკლავდეს მას. There are certain factors, disability and environment, that can make some people just naturally more resilient than others. But there isn't a certain personality trait that means you either have it or you don't. And in fact, resilience can be learned by anybody, including children with severe disabilities. აქვე აღსანიშნავია, რომ ადამიანები განსხვავდებით ერთმანეთისგან და არის ადამიანთა კატეგორია, რომელიც შეიძლება ბუნებრივი მახასიათებლების გამო უფრო მეტად მედეგია, ვიდრე სხვები, უფრო მეტად გამოირჩევა მედეგობით, თუმცა აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ მედეგობა ეს არ არის რაღაცა კონკრეტული პიროვნული ნიშანი, ხო, რაღაცა თვისება, რომელიც ან გაქვს და ან არ გაქვს, ანუ მასზე მუშაობა, მისი გამომუშავება შესაძლებელია, მისი განვითარება შესაძლებელია, მათ შორის შესაძლებელია ბავშვებშიც და იმ ბავშვებშიც, რომლებსაც აქვთ შეიძლება გარკვეული შეზღუდული შესაძლებლობები. So it helps, I think, if we think of resilience like strengthening a muscle. And so you have to exercise a muscle on a regular basis in order for it to be strong. ალბათ სასარგებლოა და ასე ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ მედეგობა ძალიან გავს კუნთს და კუნთის გავარჯიშებას და დაგვეთანხმებით ალბათ, რომ კუნთების გაძლიერება თუ გვინდა, საჭირო მათი ვარჯიში და მათ შორის ყოველდღიურად, რომ ისინი უფრო გაძლიერდეს. So like physical exercise, emotional strengthening also requires that you start slowly and gradually build up that skill. And it takes more time if you are new to this kind of experience. და როგორც ფიზიკური, ისე კუნთების ანალოგია რო გამოვიყენოთ, როგორც ფიზიკური ვარჯიშის შემთხვევაში რეკომენდებულია, რომ დავიწყოთ უფრო ესეთი შედარებით ნელი ტემპი და ნელ-ნელა გავზარდოთ ეს ვარჯიშის ინტენსივობა, ასე შეიძლება წარმოვიდგინოთ ემოციური მედეგობის კუთხითაც, ხო? ამიტომ ემოციური მედეგობასაც ჭირდება, როგორც აღნიშნეთ, ყოველდღიური ვარჯიში, განსაკუთრებით მაშინ, თუ კი ეს ადამიანისთვის არის რაღაცა ახალი, რადგან ადრე არ უვარჯიშია. So take, for example, someone whose muscles are paralyzed or do not work in a typical way. They cannot move those muscles on their own. So somebody has to manually move them for them until those muscles start to develop more tone. Now, some people are never able to fully work those muscles, but oftentimes there is some what we call muscle memory, where the internal workings continue to push in a positive direction and those muscles stay toned and stronger. ისევ იგივე ანალოგიით, ხო, ანუ კუნთების გავარჯიშების ანალოგიას რო გავყვეთ, ადამიანი, რომლის კუნთები შეიძლება არ ფუნქციონირებს ისე, როგორც უნდა ფუნქციონირებდეს, ან არის, თქო, პარალიზებული, ჩვენ ვიცით, რომ ასეთ შემთხვევაში ამ ადამიანებს ჭირდებათ ფიზიკური დახმარება, ხო, ან სხვა ადამიანების დახმარება, რომლებიც ეხმარებიან ამ კუნთების, ასე ვთქვათ, ამოქმედებაში, ამოძრავებაში. იგივენაირად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ აი ემოციური მედეგობის, როგორც ეს კუნთის გავარჯიშება და ესეთი გარეშე დახმარების შედეგად შემდეგ კუნთების ტონუსი, ვთქვათ, იზრდება, მატულობს და გვაქვს წინსვლა. მადლობა, ძალიან საინტერესო ვთქვათ, რამ ახსენა ქალბატონმა ქეთლინმა ამ შემთხვევაში, რომ ეს ფსიქოლოგიური მედეგობა დასწავლადია და არ არის, ვთქვათ, რაღაც თანდაყოლილი, რომელიც არ შეიძლება რომ შევცვალოთ, ხო? თითქოს არის ეს სტერეოტიპიც, რომ არსებობენ ადამიანები, ვისაც უფრო მეტად აქვთ ეს გამომუშავებული თანდაყოლილი, ასე ვთქვათ, და ამის დასწავლა ნაკლებად არის შესაძლებელი, თუმცა ეს ასე არ არის, როგორც
ალბათმა კეთილმაც ამჟამად განიხილა. რადგან ჩვენი ასე ვთქვათ პირდაპირი ჩართვის თემა ამ შემთხვევაში არის ფსიქოლოგიური მედეგობის გაძლიერება, მძიმე და მრავლობითი დარღვევების მქონე ბავშვებში, ასე ვთქვათ, ხო? მე მინდა ხა კონკრეტულად აი ეს შეკითხვა დავუსვა, რა ტიპის სირთულეები შეიძლება ვლინდებოდეს ამ შემთხვევაში და მე უკვე შეგვიძლია უფრო დეტალურად და კონკრეტულად ვისაუბროთ იმ სტრატეგიებზე, რომლებიც დაეხმარება მშობლებს, რომ ამ უნარების გაუმჯობესებაზე იმუშაონ. მოდი პირველ შეკითხვას და რამოდენიმე შეკითხვა გამომივიდა და პირველი შეკითხვას დავუსვამ, ეს ერთი უნარია, ასე ვთქვათ, ეს ფსიქოლოგიური მედეგობა თუ რამოდენიმე დასწავლადი უნარია და მეორე შეკითხვა, რომელიც მექნება ის სწორედ თუ არის რაიმე გამოხატული სირთულეები, რაზეც განსაკუთრებით შეიძლება მივაქციოთ ყურადღება. Dear Kathleen, thank you. It was very interesting that you mentioned that psychological resilience is not something which is just inherited, right? And it's something we can learn, because sometimes people think that there are people who have this inherited and they cannot learn these strategies. My first question will be, since we discussed this psychological resilience in general, is there some skills which is included in psychological resilience, or it's is term, or there are some specific skills? And also my second question will be, since our main topic today is how to improve psychological resilience in children who have severe and multiple disabilities, is there any difficulties and let's say additional difficulties which is important for parents to know, and after that we can start about more specific recommendations based on these difficulties maybe, and what are these difficulties, if so? Sure, and it's a great question. I do want to say that that this is a learned skill and that anyone can learn to be more resilient. However, for some individuals, especially those who have more severe or profound cognitive or intellectual disabilities, will need more time and more repetition for this to become learned. კიდევ ერთხელ აღნიშნავ და გავიმეორებ, რომ მედეგობა, როგორც მიმაჩნია და ბევრ ავტორს მიაჩნია, არის რეალურად დასწავლადი უნარი, რომლის გამომუშავებაც არის შესაძლებელი, თუმცა რა თქმა უნდა გარკვეული ფაქტორები შეიძლება ხელს უშლიდეს და ართულებს, ვთქვათ, ამ უნარის გავარჯიშებას. მათ შორის არის, რა თქმა უნდა, შეზღუდული შესაძლებლობები, განსაკუთრებით როცა საქმე გვაქვს ინტელექტუალური განვითარების შეფერხებასთან, შეზღუდვებთან, ასეთ შემთხვევაში შეიძლება ადამიანს სჭირდებოდეს მეტი დრო, მეტი ვარჯიში, მეტი მხარდაჭერა აი ამ მედეგობის გამომუშავებისთვის. So even children who have more limited capacity to understand what's happening in their environment, and children who are nonverbal can learn some of these skills. თუმცა აქვე აღნიშნავთ, რომ მიუხედავად აი ამ თქვათ შემეცნების სფეროსთან დაკავშირებული გარკვეული სირთულეებისა, მათ შორის ის ბავშვებიც კი, რომლებიც შეიძლება არ მეტყველებდნენ, მაინც აქვთ მათ შესაძლებლობა, რომ გარკვეული ასე ვთქვათ დოზით აი ამ მედეგობის უნარს აეუფლონ და გამოიმუშაონ. I think we often assume that when a child is not communicating verbally, that they are not thinking as well. And oftentimes, this is a mistake. There's a lot more going on internally than we give children credit for. და აქვე აღნიშნავ, რომ შეიძლება გვაქვს ადამიანების დიდ ნაწილს ესეთი მიდრეკილება ტენდენცია, რომ იმ ბავშვებზე, რომლებიც არ მეტყველებენ, ვიფიქროთ, რომ მათ შეიძლება ბევრი არაფერი არც ისმით და არ აზროვნებენ და არ ფიქრობენ, რაც ხადი არის შეცდომა მეტყველების არ ქონა, არ გულისხმობს იმას, რომ შინაგანად არ მიდის ეს ყველაფერი, ეს პროცესები და არ საჭიროებს ყურადღებას. We also have a lot that we can gain from looking at research into autism spectrum disorders and how children learn resilience when they have neuroatypical behaviors.
აქვე ქალბატონ ქეთლის მოყავს კონკრეტულად მაგალითად განვითარების ერთ-ერთი დარღვევების ხო აუტიზმის სპექტრის აშლილობის მაგალითი და აღნიშნავს რომ ამასთან მიმართებაში არსებობს საკმაოდ დიდარი ემპირიული მასალა კვლევის მონაცემები რომელსაც შეგვიძლია რომელიც გვაძლევს ასე ვთქვათ გარკვეულ მიმართულებას იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა ვასწავლოთ ასეთ შემთხვევაში ვთქვათ ასეთ სირთულეების მქონე ბავშვს როგორ უნდა დავეხმაროთ ამ მედეგობის გამომუშავებას. So, no matter the level of a person's ability, resilience is learned through experience. So the very first thing we need to do to help children is to stop doing everything for them. ესე იგი ინდივიდის განვითარების ასე ვთქვათ დონის და შესაძლებლობების მიუხედავად თითოეული ჩვენგანი სწავლობს აი მედეგობას საკუთარი გამოცდილებით. ამიტომ პირველი რეკომენდაცია ამასთან დაკავშირებით იქნება ის, რომ უნდა შევეცადოთ, რომ არ გავაკეთოთ ყველაფერი ბავშვების ნაცვლად. ხან ბავშვებზე ვსაუბრობთ. არ გავაკეთოთ ყველაფერი მათ ნაცვლად. You want to support your children, of course. But don't try to anticipate every need of theirs or every problem before it happens. I know it's tempting because you don't want a tantrum. You want to solve the problem to make life go smoothly. The problem with that is that you're not allowing that child to learn the skills to deal with their frustration. ანუ აღნიშნავს ქალბატონ ქეთლინი რომ არის ძალიან დიდი ცდუნება შეიძლება ყველა მშობლისთვის რომ წინასწარ განჭვრიტოს ის სირთულეები რომელსაც შეიძლება ბავშვი წააწყდეს და რა თქმა უნდა ეს ერთი მხრივ აბსოლუტურად გასაგებია ჩვენ არ გვინდა რომ ბავშვი განერვიულდეს არ გვინდა რომ მოაწყოს ის რასაც ჩვენ ეგრეთ წოდებული ტანტრუმს რასაც ვეძახით და ვცდილობთ რომ რაღაცებს წინასწარ განსაზღვროთ და მოვაგვაროთ ასე ვთქვათ ბავშვის ნაცვლად მაგრამ კიდევ ერთხელ იმეორებს რომ ეს არ არის სასურველი იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში არ ვაძლევთ საშუალებას რომ ეს გარკვეული გამოცდილება მიიღოს. And if they're nonverbal, you can use body language. You don't always have to use words to convey expressions of support. I like to use both because I'm never quite sure what a person's understanding is internally. So let me give you an example of this. აქვე აღნიშნავს რომ აი ამ ბავშვთან კომუნიკაციისას ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენი მხარდაჭერა გამოვხატოთ როგორც სიტყვიერად ასევე სხეულის ენით ხო ანუ არავერბალურად და მე პირადად ორივე ვცდილობ რომ ორივე გამოვიყენო იმიტომ რომ განსაკუთრებით მაშინ როცა არა ვარ დარწმუნებული კონკრეტულად რამდენი და რა ესმის ხო ადამიანს. If you're working with a child who does not have strong language skills and they're trying to reach something, a toy maybe that they want to play with and they can't get to it and they're making loud noises or crying, right? You can show them how to point to that object. Very calmly give it to them after they point. Ну, ამის ერთ მაგალითს მოგიყვანთო, თუ კი საქმე გვაქვს ბავშვთან, რომლის შეიძლება მეტყველება არ არის ნორმის ფარგლებში განვითარებული და ცდილობს ის რომ მისწვდეს სათამაშოს ჩამოიღოს ის მაგალითად თაროდან და ამ დროს შეიძლება ტიროდეს, შეიძლება გამოსცემდეს რაღაც ბგერებს და ამ დროს შეგიძლიათ თქვენ ძალიან მშვიდად, ანუ ასწავლოთ როგორ მიუთითოს ამ კონკრეტულ საგანზე, რის ჩამოღებაც სურს. If you have a child who really wants to hold something themselves, a cup maybe or an ice cream, and they don't have good mobility, don't say no, let them try. And if they drop it, which is probably common, the response instead of saying, I told you so, by the way, I told you so is never helpful. Instead, I do this, like, oh, well, it happened. ასე, ну, სხვა მაგალითი შეიძლება ბავშვის რომელსაც აქვს გარკვეული მოტორული უნარებთან დაკავშირებული სირთულეებით, შეიძლება რაღაც საგანი უნდა რომ ეკავოს ხელში, ან აიღოს ხელში, შეიძლება იყოს, არ ვიცი, ну, სათამაშო თქვა პირობითად. იმის ნაცვლად რომ უთხრათ რომ არა, თქვა, არა, წაართვათ ან გამოვართვათ, მიეცით საშუალება რომ აიღოს. შეიძლება მას ის დაუვარდეს და ამ დროს იმის ნაცვლად რომ თქვა უთხრათ რომ
აი ხო გეუბნებოდი, რომ ასე მოხდებოდა და აქვე აღნიშნა, რომ ეს ხომ გეუბნებოდი არასდროს არ არის რეალურად კარგი და სასარგებლო სტრატეგია ამ ფრაზის გამოყენება. ახლა ქალბატონი ქეთლი ძალიან ექსპრესიულია და მე მგონი დაინახეთ, რომ ამის ნაცვლად მე ვიჩეჩავ ხოლმე ხრებსო, ხო, ანუ ესეთი. Let your child learn from their mistakes. We all learn best from the things that don't work. And there is an important kind of learning that happens by doing it for ourselves. Maybe you can remember a time when your parents told you not to do something and you did it anyway and learned the hard way that you had to do it differently. Children build resilience through this process. So encourage them to try and make mistakes. ანუ მიეცით ბავშვებს საშუალება, რომ საკუთარი შეცდომებზე ისწავლონ და ალბათ ახლა თითოეულ ჩვენგანს ახსოვს ის საკუთარი ბავშვობიდან მაგალითები, როცა მშობლები რაღაცას გვიშლიდნენ და მაინც გავაკეთეთ და მე ეს შეიძლება უფრო მწარე გაკვეთილი ყოფილიყო, მაგრამ ადამიანები ზოგადად ყველაზე უფრო ეფექტურად სწავლობთ საკუთარი შეცდომებით. ეს მაგალითები ხა ყოველს მაგალითი რაც მოიყვანა ქალბატონმა ქეთლიმ იმის საილუსტრაციოა, რომ რეალურად აი ესეთი ყოველდღიური გამოცდილებები ეხმარება ბავშვს მედეგობის გამომუშავებაში. ერთი კითხვა მინდა დავუსვა ქალბატონ ქეთლინს, საკმაოდ ხშირად დასმული შეკითხვაა ეს მშობლების მიერ, როგორ ვასწავლოთ ჩემს შვილს ფრუსტრაციასთან, ან იმედგაცრუებასთან გამკლავება. და ამ შემთხვევაში აი უფრო კონკრეტული, ასე ვთქვათ, რეკომენდაციებზეც რომ ვისაუბროთ, სპეციალისტებისგან ასევე მომისმენია, როგორ იყენებენ ამ პროცესში სოციალურ ისტორიებს, რომელიც არსებობს სპეციალური, ასე ვთქვათ, მასალაც და შეიძლება ეს პირადი გამოცდილებიდანაც იყოს და ეს კითხვა მინდა დავუსვა ეხლა. Kathleen, so one of the most frequently asked questions is how to teach my child to deal with frustration. And also I've heard from specialists that they are using a very concrete strategy about like it's social stories, and there are special books, and also a parent maybe can use this strategy from their experience, right? And how can they use it? You mentioned one strategy that child learns this after they see the result, right? Because it happened, but can we prevent this in advance to share with them some social stories based on the specific situation? I think social stories are a great way to teach children, especially if you can make it very relatable to them. სოციალური ისტორიები ნამდვილად მინდა დავადასტურო ძალიან ეფექტური მეთოდია, განსაკუთრებით თუ ეს არის ისეთი ისტორია, რომელსაც აქვს თვითონ ბავშვის მახასიათებლებთან, გამოცდილებასთან გარკვეული საერთო და ბავშვს შეუძლია რომ საკუთარ თავთან დააკავშიროს ეს ისტორია. I often think of frustration as part of this continuum of resilience. So on one hand, you have resilience where people can bounce back. And on the other hand, we have a crisis or a meltdown, emotional breakdown at the opposite end. And frustration kind of moves along this line between those two things. ეს ფრუსტრაცია, რომელიც ახსენა თათია, მე ხშირად ეს კონტინიუმზე განვიხილავ, ან შეიძლება ეს მედეგობა, რომელიც ვახსენე, წარმოვიდგინოთ როგორც კონტინიუმის ერთი უკიდურესი წერტილი, ხო, როცა შენ შეიძლება განიცდი და ემოციურ სირთულეებს, მაგრამ მე ახერხებ ამის გადალახვას, როგორც აღმოჩნდა ძველ მდგომარეობაში დაბრუნებას და მეორე ამ კონტინიუმის მეორე ბოლოს, მეორე უკიდურეს წერტილში არის მოთავსებული ეს ემოციური აფეთქება, ხო? და ანუ ეს ფრუსტრაცია სადღაც მათ შორის არის, შეიძლება რომ ვთქვათ. This kind of goes back to my earlier point that frustration is a part of life, and we will face challenges. Our children will face challenges. The idea is not to pretend that they won't happen, but to find ways to help them come back to an even level more quickly. და კიდევ ერთხელ აღნიშნავ იმას, რაც ჩვენ ჩართვის დასაწყისში აღნიშნავ, რომ ეს ფრუსტრაცია და საერთოდ ეს უსიამოვნებები არის ცხოვრების განუყოფელი ნაწილი და ჩვენ მიზანი არასდროს არ არის ის, რომ ვთადოთ, ან გვჯეროდეს და წარმოგედგინოს, რომ ისინი გაქრება ჩვენი ცხოვრებიდან, ხო? ანუ იდეა არის ის, რომ მათთან გამკლავება ვისწავლოთ და ვისწავლოთ ისე, რომ შემდეგ რაც შეიძლება მალე შევძლოთ და დაუბრუნდეთ იმ ჩვენ ჩვეულ მდგომარეობას. I think it's also helpful if you
can acknowledge with your child that it's okay to have big emotions about things. So if they are having a bad day and they are crying because, I don't know, you're out of yogurt in the house, they want their favorite toy and it is dirty and being washed. It's okay to let them know that they're going to be disappointed and that it will get better again. აქვე მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებს ვაგრძნობინოთ ის, რომ ბუნებრივია და მისაღებია, როდესაც მათ აქვთ ისეთი ძლიერი მძაფრი ემოციები, ხო? ეს შეიძლება იყოს ძალიან ტრივიალური საკითხებით გამოტრიალ ჩვენი გადმოსახედიდან, საკითხებით სირთულეებით გამოწვეული, მაგალითად ის რომ რაღაცა საკვები პროდუქტი გათავდა სახლში, ან უნდა სათამაშო, რომელიც ამჟამად არის გასარეცხი და ამიტომ არ მიუწვდებათ ხელი და ამის გამო კონდეთ ესეთი ძაფრი ნეგატიური ემოციები. და აი ის რომ ვაგრძნობინოთ ბავშვებს, ეს ბუნებრივია და არაუშავს ეს ემოციები გაივლის და დაუბრუნდებიან თავიანთ ძველ მდგომარეობას, ეს არის მნიშვნელოვანია. You know, sometimes children don't even know why they're upset. They just woke up in a cranky mood and every little thing seems to make them upset that day. When that happens, and I think every parent can relate to this, you can say something to your child like, I know that you're just feeling really frustrated today. Why don't you lay down and I'll just rub your back for a few minutes and you can have a cry. Give yourself a few minutes and then we'll start again. არის დღეები და ალბათ ეს ყველა მშობლისთვის გასაგები იქნება, რასაც ვიტყვია, როდესაც ბავშვებმა შეიძლება თვითონ არ იციან. ანუ რა აწუხებ და რატო არიან, თქვათ, ხუთ ხასიათს მარტივად რო ვთქვათ, დილიდან შეიძლება არიან უფრო გაღიზიანებულები, ყველაფერზე აქვს რაღაცა ნეგატიური რეაქცია. ამ დროსაც შეიძლება ბავშვს უთხრათ, რომ ხედავ, რომ რაღაცა ფრუსტრირებული ხარ, ეხლა ეს ფრუსტრირებული ჩვენ კულტურაში არ არის ესე დამკვიდრებული. კარგი იქნება რამე ალტერნატივას თუ შემოგთავაზებთ, გავითვალისწინებთ. ანუ, იდეა არის, რომ ხედავ, რომ ხუთ ხასიათზე ხარ, ხედავ, რომ გაღიზიანებული ხარ, მოწინას ეუბნებიან ხოლმე როგორც წესი. ხო. თქვათ, წამოწექი გაგიკეთებ, თქვათ, ზურგზე მასაჟს და რამდენი წუთი მიეცი შენ თავს, მოკლედ იმისთვის, რომ თქვათ, დამშვიდდე და მერე დავიწყოთ თავიდან ახლა. So the other thing I think is really helpful is if you continue to encourage your child to try when things don't go well, encourage them to try again. Even if they don't succeed, it's okay. And you can praise them for giving it more effort. And I think it's important to allow your child to try things several times because they will get better over time. Again, for children with more severe, significant intellectual problems, it's going to take longer for that process, but that just means we need to keep trying longer as well. კიდევ ერთი, ასე თქვათ, სტრატეგია, მიდგომა, რაც მედეგობას აძლიერებს ბავშვებში, ეს არის ზოგადად, როცა ვახდენთ ბავშვის ახალისებას, რომ სცადოს რამდენჯერმე რაიმეს გაკეთება, ხო, რაც შეიძლება არ გამოუვიდეს პირველ ჯერზე და არც მეორე და მესამე ჯერზე, მაგრამ ამ დროს მნიშვნელოვანია, რომ წავახალისოთ რომ არ დანებდეს და იმიტომ რომ ვიცით რომ როცა ადამიანი რაღაცას ცდილობს, მრავალჯერ საბოლოო ჯამში მაინც აქვს რაღაც გარკვეული პროგრესი მაინც, ხო? ზოგჯერ საერთოდ ძალიან კარგად გამოგვდის რაღაც და ცხადი ამ შემთხვევაში, როდესაც ვლაპარაკობ ბავშვებზე, რომელსაც შეიძლება ქონდეთ შეზღუდული შესაძლებლობები, მათ უბრალოდ დასჭირდებათ უფრო მეტი დრო სხვებთან შედარებით. I also know that having to watch your child struggle and cry or become upset is frustrating for you as a parent. So this also builds your own frustration tolerance. It builds your own resilience at the same time. And I encourage you as a parent to see this as sort of a team effort that you're both going to work together to make things better. I know, again, it's easy to just do it for your child because that's a short-term solution. But if you really want your child to develop the skills to survive longer in life emotionally, you need to help them struggle through it in the early years. აქვე ახლა ჩვენ რაზეც ვილაპარაკეთ, ვისაუბრეთ იმაზე, რომ ბავშვმა უნდა გადალახოს ხო რაღაცა სირთულეები და მშობლისთვის მე ძალიან კარგად ვაცნობიერებ, რომ როდესაც მშობელი აკვირდება თავის შვილს, რომელიც რაღაცას წვალობს, ცდილობს და გადის
იმყოფება რაღაც ემოციურ რთულ სიტუაციაში. ეს მშობლისთვისაც არის პირველ რიგში ფრუსტრაციის გამომწვევი, მშობლისთვისაც არის ემოციურად რთული. თუმცა ამისთვის გთავაზობთ, რომ შეხედოთ ამას როგორც ეს გუნდურ მოქმედ დავალებას, ხო? ანუ თქვენ როგორც თქვენი და თქვენმა შვილმა, როგორც ერთმა გუნდმა უნდა იმოქმედოთ და თქვენც დაგეხმარებათ ეს საკუთარი მედეგობის და აი ფრუსტრაციისადმი ტოლერანტობა ესეთი ცნება გვაქვს, ესეთი ტერმინი გვაქვს ფსიქოლოგებს, რომ ფრუსტრაციის ატანა რო შეგვეძლოს, ხო, უფრო მარტივად მისი გაძლება, აი ამის გაძლიერებაში. და აქვე კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ რა თქმა უნდა, ერთი შეხედვით ეს არის ბევრად უფრო მარტივი, რომ ჩვენ მოვაგვაროთ ბავშვის პრობლემები, ვიდრე ის გზები, რაც ჩვენ ახლა ავწერეთ, რომელიც უფრო ხანგრძლივია, თითქოს უფრო რთულია, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში, აი სწორედ ასეთი რეკომენდაციების გამოყენებით ვეხმარებით ჩვენ ბავშვებს აი მედეგობის გამომუშავებაში და არა მაშინ, როდესაც ჩვენ უბრალოდ რითიც დავიწყებთ, ხო, ვარიდებთ რაღაც ყველანაირ პრობლემას და ვაგვარებთ მათ მის ნაცვლად. ქეთლინს მინდა ვკითხო, როგორ უნდა გამოვიყენოთ იგივე სტრატეგიები ბავშვებთან, რომლებსაც აქვთ იმპრესიული და ექსპრესიული მეტყველების განვითარების დარღვევები, იმიტომ რომ რამდენადაც ახლა მოვუსმენდი, ძირითადად ეს სიტყვე ახსნაზე იყო, ხო? ეს როგორ უნდა ავუცნათ, როგორ უნდა ასე ვთქვათ, სიტუაციის ანალიზი, ანალიზი რა თქმა უნდა ბავშვისთვის გასაგებ ენაზე. Kathleen, I would like to ask about how can we teach children who have speech and language severe disabilities disorder, let's say. I mean, who cannot maybe understand our verbal communication, has some difficulties, right? Can we use pictures instead, and how can we use it? If you that is just what I was going to say. I'm sorry. Were you going to say more? If we can share an example. Sure. I think pictures work very well. And I think keeping it simple is good. I sometimes use red and green when like traffic lights go and stop for yes and no. Even if your child is not, familiar with traffic lights, we tend to associate. You'll notice those colors are used for positive and negative in many different environments. So that's one simple way of teaching them. არსებობს ბევრი სხვადასხვა გზა, მათ შორის თუმცა ესეც ზოგადი რეკომენდაციაა, რომ სასურველი მარტივი სისტემების გამოყენება ამ შემთხვევაში, მარტივი და მხარე საშუალებების, მაგალითად მე ვიყენებ ხშირად წითელ და მწვანე ფერს, კის და არას აღსანიშნავად, ეს პირველ რიგში მოდის, რა თქმა უნდა, შუქნის შანთან ასოცირდება, მაგრამ მაშინაც კი თუ ბავშვმა შუქნიშნის ფერები და მათი ასე ვთქვათ მნიშვნელობა არ იცის, ხშირად ბევრ გარემოში ეს ფერები არის ასოცირებული რაღაც დადებით და უარყოფით, კი ან არა, ასე ვთქვათ, პასუხებს. შეიძლება ისინი გამოვიყენოთ. You can also teach children about sort of a range of emotions of frustration by using pictures like a really happy face and a sad or a crying face, and then have them point. How are they feeling today? Are they very happy? Are they not so happy? And it might take a little time for practice, but your child will learn to adapt to this kind of communication. ასევე ნახატების გამოყენება არის შესაძლებელი და აქტიურად გამოიყენება ემოციების სახელდებისთვის. შეიძლება ბავშვმა ვერ დაასახელოს რა ემოციას განიცდის, მაგრამ ისეთ მარტივად, ვთქვათ, ორი ბარათი, სადაც ერთი მოწყენილი სახე აღნიშნავს და მეორე, ვთქვათ, ბედნიერს, სიხარულის განცდას, რომელიც აღნიშნავს, ან შეუძლია რომ მიუთითოს, ხო, უბრალოდ მიუთითოს. რომელიც შეესაბამება მის ემოციურ მდგომარეობას. ამას კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ შეიძლება დაჭირდეს გარკვეული დრო, მაგრამ ესეც არის დასწავლადი და ძალიან ეფექტურად გამოიყენება ბევრ ბავშვთან. It also helps if you model those emotions. So you smile for the good things and you look sad for the bad things. So if your child is having a bad day, acknowledge it. You can look sympathetic, rub their arm, make them feel a little better. But don't necessarily fix the problem and then slowly move up. And when they're in a better place, when they've had good moments, give them a thumbs up or a high five, or just, rub the back of their head really quickly and give them a quick kiss. Let them know
physically that you are appreciating the strengths that they have. ასევე, კიდევ ერთი სტრატეგია გავრცელებული, ეს არის მოდელირება, ხო, ემოციების მოდელირება, შეიძლება, როდესაც ბავშვი თქვა, ხასიათზე, თქვენ შესაბამისი ექსპრესია მიიღოთ, ხო, უბრალოდ იმის აღსანიშნავად, რომ გესმით, რას განიცდის. ამ პირიქით თქვა, გაიღიმოთ, თუმცა, ამ შემთხვევაში, ნეგატიური ემოციების შემთხვევაში კიდევ ერთხელ იმეორებს ქალბატონი კეთლინი ამ რეკომენდაციას, რომ არ არის აუცილებელი ყველა პრობლემა ჩვენ მოვაგვაროთ, ხო, ბავშვის. და დავუყოთ, უბრალოდ ვაგრძნობინოთ კიდევ ერთხელ მხარდაჭერა და შემდეგ როცა ბავშვი უკეთეს ქონება განწყობილებაზე იქნება, გადალახავთ რაღაც ემოციურ რაც რთულ მომენტს, ესეც შეიძლება აღვნიშნოთ, ან ფიზიკურად გამოვხატოთ, ხო, შეიძლება რაღაც ხელი გადაუსვათ, მოფერებით, ან რაღაც ჟესტით, ანიშნოთ, რომ ხედავთ, რომ უკეთ გრძნობენ თავს და ეს გვახარებს. The most important thing for children is understanding that there is a strong relationship. So good relationships are the foundation of resilience. And what I mean by that is if your child knows you're going to love them, whether they are successful or they fail, they will continue to move forward in a positive way. ბოლოს, ანუ ყველაზე, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი, ფუნდამენტური პრინციპი, ანუ რაზეც დგას ეს, ასე ვთქვათ, ჩვენი მედეგობა არის ურთიერთობები, ჩვენი ურთიერთობები გარშემოყოფებთან, ანუ განსაკუთრებით, ახლობელ ადამიანებთან. ხო, ახლა ვსაუბრობ ძირითადად მშობელი ბავშვის ურთიერთობაზე. როდესაც ბავშვმა იცის, რომ ის უყვართ და მის მიმართ აქვთ მიმღებლობა, მიუხედავად იმისა, თუ მიაღწევს რაღაცა წარმატებას თუ წარუმატებლობას, აი ეს არის სწორედ ის ფუნდამენტი, რაზეც მერე ხდება აი იმ ჩვენი ბავშვის, ანუ ასე ვთქვათ, მედეგობის დაშენება. I feel really fortunate that my parents understood this. And I think it says a lot about the kind of career I've developed. I grew up in a house where there was a sign in our kitchen that said, a mistake is proof that somebody tried. And every time one of the children, my brothers or I, would make a mistake, she would point to that sign and just kind of look at us and wait for us to deal with that problem. ეს ქალბატონი კესლინი გვიზიარებს თავის პირას, ასე ვთქვათ, ბავშვობის გამოცდილებას, ის აღნიშნავს, რომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან გამიმართლავა, იმიტომ რომ ჩვენს ეს შეიძლება ამანაც იმ გარემოს თვალსაზრისით, სადაც ვთქვათ, გავიზარდე და შეიძლება ამანაც განაპირობა ჩემი ეს კონკრეტული ამ პროფესიის არჩევა და აღნიშნავს, რომ მათ სახლში, სამზარეულოში იყო ასეთი დაფა, ხო, წარწერა, რომელზეც ეწერა, რომ შეცდომა მოწმობს იმას, რომ ვიღაცამ სცადა, ხო, რაღაცის გაკეთება. ვიღაცას ჰქონდა მცდელობა, ხო, ამა თუ იმ მიმართულებით და ყოველ ჯერზე, როცა მე ან ჩემი, თქვა, დედმამიშვილი დაუშვებდა შეცდომას, დედა ხშირად მიგვითითებდა სწორედ აი ამ წარწერაზე. So I encourage you, I tell you this story because I want to encourage you to write this phrase down somewhere in your own home. It doesn't have to be a sign in your kitchen like I had, but even a reminder to yourself that a mistake is proof that somebody tried, and trying is part of resilience. და ეხლა ეს ისტორია იმიტომ გაგიზიარეთო, რომ მინდა თქვენც ასე ვთქვათ, მოგიწოდოთ, რომ რაიმე მსგავსი, ან შეიძლება ეს წარწერა არ არის აუცილებელი ცხადი ეს მაინც სამზარეულოში იყოს, როგორც ჩვენი ოჯახის შემთხვევაში, მაგრამ კარგი იქნება, რომ რაიმე ასე ვთქვათ, მსგავსი კონტეს სახში, იმიტომ რომ ეს იქნება შეხსენება როგორც ჩვენთვის, ასევე ბავშვისთვის. Every one of us who is good at something was a beginner at some point. And I don't care what level your child is at. If they are a beginner, there is still opportunity to go. So encourage them and remind them that you will love them even if they fail. აქვე ახლა მეორე ცნობილი ფრაზა გააჟღერა ქალბატონმა კეთლინმა, რომ ყველა დამწყები, ყველა პროფესიონალი, ანუ ყველა ვისაც რაღაც კარგად ეხერხება, როდესღაც იყო დამწყები და ამიტომ არ აქვს მნიშვნელობა ბავშვი რა დონეზეა ამ უნართან მიმართებაში, ყოველთვის არსებობს წინგზა, ხო, ყოველთვის არის წინსვლის შესაძლებლობა და წავახალისოთ ბავშვები That really sort of is all I want to say about this, but I'm happy to answer questions if you have any additional ones. Yeah, let's start
გუნდა მეთქვა რომ ამ ეტაპზე რამდენადაც ვიცი შეკითხვები ჯერ შემოსული არ არის და რადგან უკვე დასასრულისკენ მივდივართ ჩვენი პირდაპირი ჩართვის მე მინდა ქალბატონ ქეთლინს ვკითხო ხომ არ დაამატებდა რამეს ან ხომ არ შეაჯამებდა და უკვე შეგვიძლია ალბათ დავასრულოთ ჩვენი პირდაპირი ჩართვა თუ მანამდე რა თქმა უნდა არ შემოვიდა შეკითხვები Dear Kathleen, I was going to share that currently we don't have any questions, and since we may end our live on Facebook soon, I would like to ask if there is any additional information you would like to share, or if you want to summarize, and we can then finalize this. Yeah, we don't live in a perfect world. We will never live in a perfect world. But resilience helps us to understand that difficult times will not last forever. And that's the message we want to continue to share with our kids, whether we do it with body language, with hugs and support. We give them sort of added encouragement to keep trying. Whatever the frustration is will not be there forever. And so we celebrate when it's over, and we encourage people to keep trying another day. Ну, ბოლოს დასასრულსაც შემიძლია ვთქვაო, არის ის, რომ ჩვენ არ ვცხოვრობთ იდეალურ სამყაროში, სამყარო არ არის იდეალური არც ახლა და სავარაუდოდ არც იქნება არასდროს. მაგრამ ეს რთული პერიოდები არ გრძელდება სამარად ჟამად, როდესაც ისინი სრულდება და ეს არის თავარი, რაც გვინდა რომ ბავშვებს შევახსენოთ და ბავშვებს ვასწავლოთ, რომ აუცილებლად ეს სირთულე დასრულდება და მხარდაჭერა შეიძლება ჩვენი მხრიდან სხვა გზით იყოს, ხო, გამოხატული. ანუ სიტყვიერი წახალისება, რომ გააგრძელონ, არ დანებდნენ და სტადონ, თქვა. ესათვის რამ რისკერენაც თქვა ისტრაფიან, ეს შეიძლება იყოს როგორც მანამდე აღვნიშნე ფიზიკური, თქვა, ჩახუტების სახით, მაგრამ მესიჯი, ანუ შეტყობინება უნდა იყოს, თავარი იდეა, რაც გვინდა გადავცეთ, არის ის, რომ ექნება დასასრული და აუცილებლად დაუბრუნდებით ჩვეულ ნორმალურ, ასე ვთქვათ, მდგომარეობას. Okay, thank you very much for being our guest speaker today and sharing very useful information about psychological resilience. Thank you to Tamta and Leguna, and I think we can now finalize our meeting and I'll translate this in Georgian. მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონ ქეთლინს ძალიან საინტერესო თემაზე საუბრისთვის. მადლობა ლეკუნას და თამთას და შეგვიძლია დავამშვიდობოთ უკვე ჩვენს მსმენელს, მაყურებელს მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. Thank you.